ხელისუფლების უპატრუკი მცდელობების მიუხედავად ქართული ოცნება აუცილებლად გაიმარჯვებს. ამის შესახებ კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, შეხვედრაზე დიპლომატებს მკვეთრ ფერებში უჩვენა ყველაფერი, რაც ბოლო პერიოდის განმავლობაში კოალიციის გარშემო ხდება. ივანიშვილის განცხადებით, ელჩებთან იმ ფაქტებზე გამახვილა ყურადღება, რასაც ბოლო პერიოდის განმავლობაში კოალიციის მისამართით აქვს ადგილი. Ეჩებთან მე მქონდა კანონიერებაზე და იმ უკანონობებზე საუბარი და ძალიან დაძაბულად ვაჩვენე რომ რას ელოდებიან და რატომ ხმას არ იღებენ, მაგრამ ამაზე თქვათ აქცენტებს ქართულ მედიაში მე არ მიდოდა გამეკეთებინა, იქ ბევრი ფაქტები მოვყევი ისეთი, რაც თქვენ კარგად იცით, იქ არაფერი საიდუმლო არ ყოფილა, უბრალოდ აქცენტები გავაკეთე განსხვავებული. ერთადერთი სწორისლა მათი არის რომ სააკაშვილმა გამოაცხადოს და გადადგეს, აი ეს არის სწორისლა, ბოდიში მოიხადოს ამდენ შეცდომებზე, ამდენ კანონდარღვევებზე და საშუალება მისცეს ქვეყანას რომ ნორმალური დემოკრატიული არჩევნები ჩატარდეს.